პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური. ახალ ამბებს დღის 12-ზე მე თამთა სანიკიძე გაგაცნობთ. Მოკლულია ჟინვალის რწმუნებული ბესიკ ბუზალაძის ცხედარი გვიან ღამით ტყეში იპოვეს. ინფორმაციას უკვე ადასტურებს დუშეთის გამგებელი. მკვლელობის მოტივი ჯერ ყველასთვის უცნობი რჩება. ადგილობრივების ინფორმაციით დანაშაულ შეჭმიტანელი სამართალდამცველებს თავად ჩაბარდა. მისი ვინაობა არ კონკრეტდება, თუმცა ცნობილია ის, რომ ეჭმიტანელი სოფელ ბიჩნიგაურიდან არის. ამ დროისთვის მოკლულის ცხედარი თბილისშია გადმოსვენებული, გვამს ექსპერტიზა უტარდება. ჩვენი გადამღები ჯგუფი მუშაობს დილიდან ჟინვალში, ახლა გიორგი მანჯავიძე ჩაგვართვება შემთხვევის ადგილიდან. პირდაპირ ეთერში, გიორგი, რა დეტალების დადგენა შეძელია ამ დროისთვის? თამთა, ჟინვალის გამგებობაში არც ერთი თანამშრომელი ამ წუთისთვის არ იმყოფება. ჩვენ ვეცადეთ გასაუბრებოთ ჟინვალელებს, მათ ბესო ბუზალ ვიხასიათ ეს უაღრესად კარგ წესიერ პიროვნებად და მათ ეჭვის დონეზეც კი არ აქვთ არანაირი ინფორმაცია, თუ რა შეიძლება გამხდარიყო მისი მკვლელობის მიზეზი. როგორც ჟინვალელები ეუბნებიან, მათ ეს ინფორმაცია ამ ადამიანის მკვლელობის შესახებ დღეს დილით გაიგეს. მეტი სხვა ინფორმაცია ჯეჯერობით ჩვენ არ გაგვაჩნია. ერთადერთი ესა ჟინვალელები გვეუბნებიან, ეს არის თავად მკვლელის შესახებ, მკვლელობაში ეჭვმიტანილის შესახებ, როგორც ისინი გვეუბნებიან ესა და და პოლიციას და გვეუბნებიან, რომ ის სახელდაგვარია ბაჩო ბადაგაძე, არის ბიჩნიგაურის მკვიდრი. ჩვენ ვიყავით ჟინვალის პოლიციის განყოფილებაში იმისთვის ინფორმაცია გაგვეგო ამ სისტემთან დაკავშირებით, თუმცა პოლიციელებმა მოგვირჩიეს, რომ მიგვემართა შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურისთვის. მეტი ამ წუთისთვის სხვა ინფორმაცია ჯერჯერობით არ გვაქვს. ჩვენ ჩურჩები ჟინვალში მუშაობთ ამ თემასთან დაკავშირებით და უახლოს საინფორმაციო გამოშვებებში შემოგთავაზებთ სხვა დეტალებს, რასაც შევძლებთ რომ გავიგოთ ამ საქმეს. მადლობთ გიორგი ველი, ჩვენგან ახალ ინფორმაციას. გიორგი მანჯავიძის პირდაპირ ჩართვა და მომხდარი შესახებ უფრო ვრცელი და ახალი დეტალები ნახეთ უკვე მომდევნო საინფორმაციო გამოშვებაში. ბორჯომში 9 ჰექტარი ტყის მასივი განადგურდა. ცეცხლის სოფელ დაბაძველში კახისის ტბის ახლოს წიწვოვან ხეებს გაუჩნდა. ხანძრის მიზეზი ჯერ ისევ დაუდგენელი რჩება. ამ დროისთვის ცეცხლის ყველა კერა უკვე ლოკალიზებულია. ხანძრის ჩაქრობას რამდენიმე საათის განმავლობაში ცდილობდნენ. თავდაპირველად ადგილზე ახალციხე ისა და ბორჯომის სახანძრო და სამაშველო სამსახურის თანამშრომლები იყვნენ მობილიზებულები. მოგვიანებით კიდე და ქალაქიდან ორი ვერტმფრენი და შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების დეპარტამენტის სამაშველო ჯგუფები გამოიძახეს. ვერ მივიდნენ ადგილზე, იმიტომ რომ ასე არის საიტი და საიტი. გამოვიდა ვერტმფრენი და დაუშინა და დაუშინა ის წყალი და ჩაქრა. ესე ნელა-ნელა ჩაქრა. მაგრამ უაბჯილდა, მე თვითმფრინავ მოვიდა და დაასხედა, დაასხა წყალი და ჩააქრეს. დავიდა თვითმფრინავ, მოვიდა შემოუწმებელი, ერთხელ ორჯერ, სამჯერ გადაიარეს. უბრალოდ შევატყვითო ჩვენი ძალებით ამას მოვერეო, შევატყობინეთ თბილისს, თბილისთან საგანგებო შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვისა და ფაქტის დეპარტამენტის ხელმძღვანელობა. ჩამოვიდნენ ისინი, ჩამოვიდა ორი ვერტალიოტი, ვერტმფრენი, რომელმაც ჩვენ მოსახლეობას დაუკეთა კიდე მობილიზაცია. მიიყვანეს ხანძარი იქამდე, რომ უკვე ლოკალიზებულია. ლენტეხი შემდეგ ონი და ამბროლაური ორ საათში ბიძინა ივანიშვილი ონის რაიონში მოსახლეობასთან შეხვედრებს გამართავს. 18-ზე კი ქართული ოცნების ლიდერი ამბროლაურის ცენტრში შეკრებილებს მიმართავს. აქცია სადგურის მოედანზეა დაგეგმილი. მოსამზადებელი სამუშაოები უკვე დაწყებულია. ნოდარ ჩაჩუა იმყოფება რაჭაში, სწორედ ის გააშუქებს დღევანდელ შეხვედრებსა და აქციას და მას ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩართავთ. ნოდარ, რა ხდება ამ დროისთვის ამბროლაურში? დიახთამთა, დღეს უკვე ქართულ ოცნებას ამბროლაური უმასპინძლებს და გამოიმართება, სწორედ ამ მოედანზე გამოიმართება რაჭა-ლეჩხუმის აქცია და ამ წუთებში აქ მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს სცენის მონტაჟი, საიდანაც კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი დღეს მიმართავს რაჭა-ლეჩხუმის მცხოვრებლებს. გუშინ კი მთელი დღის განმავლობაში შეხვედრები ლეჩხუმში მიმდიოდა. ბიძინა ივანიშვილი შეხვდა ლენტეხისა და ცაგერის მოსახლეობას. დღეს კი იგი შეხვედრებს დაახლოებით 2 საათში მოსახლეობასთან პონში გამართავს.
საბოლოო პრიორიტეტებზე კი უკვე კოალიციის ლიდერი ესაუბრება აქ ამ ადგილას სადგურის მოედანზე. როგორც წესი, ტრადიციად იქცა უკვე რომ ქართულ ოცნებას ადგილობრივი თვითმმართველობები პირველად მოთხოვნილ ადგილზე უარსეუბნებიან ხოლმე. ანალოგიური სიტუაცია შეიქმნა ამბროლაურშიც. უფრო კონკრეტულად, თუ როგორია განწყობა აქ რაჭაში და ასე ვთქვათ, რა სამართლებრივ დავაში იყო შესული ქართული ოცნება ადგილობრივ თვითმმართველობასთან და რა პრობლემები დაუსახელა ადგილობრივმა თვითმმართველობამ ადგილთან დაკავშირებით, ამაზე ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ამბროლაურში ბატონინ დავით არახველიძე ისაუბრეთ. მოგესალმებით ბატონო დავით. რომ გითხრათ, პირველ რიგში რა პრობლემები შეიქმნა იმ ადგილთან დაკავშირებით, რომელიც თქვენ მოითხოვეთ და რა იყო ის ადგილი, სადაც აპირებდით თავდაპირველად აქციის გამართვას? როგორც წესი, ტრადიციულად აქციები მართებოდა ხოლმე ცენტრალურ მოედანზე. ჩვენც მოითხოვეთ ცენტრალური მოედანი, თუმცა პასუხი თვითმართველებამ არ მოგცა. და შემდეგ მეორე ვარიანტი, უკვე იძულებული ვიყავით, გაგვეკეთებია აქ. აქაც ნებართვა არ მიგვიღია, მაგრამ ჩვენ ნებართვას არ დავლოდები ვართ. კანონის მიხედვით დავიწყეთ მოსამზადებელი სამუშაოები. რაც შეეხება მოსახლეობის განწყობას, მინდა გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ დღე და ღამე ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები და ხელისუფლების წარმომადგენლები დადიან მოსახლეობაში და აფრთხილებენ, რომ არ გამოვიდნენ აქციაზე, თორემ მოუხსნიან პენსიებს და დახმარებებს. მიუხედავად ამისა, მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ვინც მოსასწრელია მოვა, უმეტესი ნაწილი ჩვენი მოსახლეობისა მოვა ამ უწევლისა და შეხვდება ბატონ ბიძინა ივანიშვილს და მოისმენს იმ პროგრამას და იმ დანაპირებს, ღონისძიებებსა, რომელიც ჩვენ გამარჯვების შემდეგ უნდა განვახორციელოთ საქართველოში და კერძოდ ამბროლაურში. ძალიან დიდი მადლობა. თუ შეიძლება, რაც ვისარგებლებ შემთხვევით, სულ მალე დაუდგება საქართველოს ბრწყინვალე გასასწაული მარიამობის. მინდა მიულოცო ყველა საქართველოს მოსახლეს უსურო წარმატებები და მარიამ ღვთისმშობლის კართა ფარავდეს ყველას და სრულიად საქართველოს. ძალიან დიდი მადლობა. ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ამბროლაურში ბატონი დავით არახველიძე საუბრობდა იმ პრობლემებზე და ასე ვთქვათ, განწყობაზე, რომელიც აქ ამბროლაურში და რაჭა-ლეჩხუმში არსებობს. ასევე დღეს გამართება, როგორც იმართება ხოლმე აქციის დაწყების წინ, სხვადასხვა სახის სხვადასხვა რაიონებიდან მსვლელობები, კერძოდ ონიდან, ზაგერიდან და ლენტეხიდან წამომავალი კოლონები შეუერთდებიან დღეს 6 საათზე სწორედ აქ სადგურის მოედანზე აქციას, რომელიც 6 საათისთვის გამართება და სადაც კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი გააცნობს რაჭისა და ლეჩხუმის ამომრჩეველს კოალიციის ძირითად პრიორიტეტებს. გმადლობთ, ნოდარ. ეს იყო პირდაპირი ჩართვა ამბროლაურიდან და ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუაონის მიმართულებით. ერთ საათში ცაგერიდან კოლონები დაიძრება. რაიონის მცხოვრებლები, რომლებიც დღევანდელ შეხვედრებზე აპირებენ დასრებას, გზად ალპანაში გაჩერდებიან. იქ კი კოლონებს ლეჩხუმიდან შეკრებილი მოსახლეობა შეუერთდება. ალპანიდან მანქანების კოლონები უკვე ონის მიმართულებით გააგრძელებენ სვლას. ახლა სწორედ ცაგერს ჩავთავთ პირდაპირ ეთერში, სადაც ჩვენი კორესპონდენტი თორნიკე ხურციძე მუშაობს. თორნიკე, რა ხდება ამ წუთებში ცაგერში? საგერში ქართული ოცნების ოფისთან მოსახლეობამ შეკრება დილიდანვე დაიწყო. იგეგმება, რომ პირველი საათისთვის ისინი დაიძრებიან უკვე რაჭისკენ. გზაში მათ შეუერთდება ლეჩხუმის რაიონის მოსახლეობა და ქართული ოცნების მხარდამჭერები ყველანი ერთად თავს მოიყრიან ალპანაში და სწორედ ალპანიდან 15 საათზე მოხდება კოლონებით გრანდიოზული მსვლელობა რაჭისკენ. ის ვინც გუშინ ვერ შეძლო მოსკვა, შეგუმაშიშის ფაქტორის გამო, ზოგმა უტრანსპორტოვის გამო, ზოგმა იმის გამო, რომ სწორედ ინტერესი არ ქონდა, დღეს უკვე ინტერესი გაიზარდა გუშინ და სახლება ზოგი თავიანთი მანქანები ჩვენ მსყავს სატრანსპორტო საშუალებებს შეთავსდა, შევიკრიბებით და დავალთ ამბროლაურში ერთად ჩაქვედავთ. ჩვეულებრივად მუხტი მაღალია, ბატონი ბიზინა შემოგზანებამ რაიონში ეს მუხტი კიდევ უფრო ასეა. არის მსურველები, თითეული სოფელი ორგანიზებულია, თითეული საარჩევნოობანი ორგანიზებულია და ნებაყოფლობით მიიღებს ალბათ 500-600 კაცი გადაბრძანდება ამბროლაურში და მიიღებს ანტიდაქციაში. საქართველოს ქართული ოცნების წარმომადგენლები გუშინ ბიძინა ივანიშვილის შეხვედრას აქციას აფასებენ. ისინი ამბობენ, რომ აქციის წინა დღეებში ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებისა და ძალოვანი სტრუქტურების მხრიდან განსაკუთრებით დიდი იყო დაკვირვება ქართული ოცნების მხარდამჭერებზე და იყო დაშინების რამდენიმე მცდელობაც, თუმცა იმედოვნებენ, რომ დღეს რაჭაში ბიძინა ივანიშვილის შეხვედრას იმაზე მეტი ადამიანი შეუერთდება ცაგერიდან, ვიდრე ეს მოხდა გუშინ.
მიუხედავად იმისა, რომ წინა დღე თითქმის არ დარჩენილა ოჯახი ლეჩხუმში, რომ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებმა, კოორდინატორებმა ფიქრობდა ალბათ დაზუსტებული ინფორმაციას მოგვიანებით მოგასწრეთ, ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლებმა შემოიარეს თითეული ოჯახი. განსაკუთრებული აქცენტი იყო ადამიანებზე, ვინც დასაქმებულები არიან, რომ თუ მივიდროდნენ აქციაზე, აუცილებლად შეექმნებოდათ პრობლემა. მე ძალიან ამაყივარ, მე წარმოშობით ლეჩხუმელი ვარ, ლეჩხუმი არ გატყდა, არ მიაქცია ამას ყურადღება, ღირსეულად მიიღო ღირსეული სტუმარი და რაც თავარია გამოხატა თავისი დამოკიდებულება. აქვე და გითხრათ, რომ დღეს დილით ბიძინა ივანიშვილი შეხვედრა ქონდა დაგეგმილი ცაგარის რაიონის სოფელ ორბელის მოსახლეობასთან, თუმცა მოსახლეობამ, თუმცა აქცია შეხვედრა ჩაიშალა, მოსახლეობა მოარი თქვა კოალიციის ლიდერთან შეხვედრაზე, მიუხედავად იმისა, რომ ორბელის მოსახლეობა გუშინ უერთდებოდა ბიძინა ივანიშვილის აქციას ცაგერში, პარტიის ლიდერები და წარმომადგენლები ეჭობენ, რომ მოხდა მოსახლეობის დაშინება და სწორედ შიშის ფაქტორის გამო მათ უარი თქვეს დღეს ქართული ოცნების ლიდერთან შეხვედრაზე. თორნიკე ხურციძე საუბრობდა ცაგერიდან პირდაპირ ეთერში. გმადლობთ თორნიკე. რამდენიმე კანონი მაღალმთიანი რეგიონებისთვის და ადგილობრივი თვითმმართველობების გაძლიერებას დაპირებებები ბიძინა ივანიშვილმა ლენტეხში გააჟღერა. ონსა და ამბროლა ურამდე ქართული ოცნების ლიდერი ცაგერისა და ლენტეხის მოსახლეობა შეხვდა და ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში საკუთარ პრიორიტეტებზე ესაუბრა. ჩვენ შემოვიღებთ კანონს, რომ მოხდეს დეპუტატების გამოთხოვა, თუ ისინი მოსახლეობის მოთხოვნებს არ შეესრულებენ, უთხრა ივანიშვილმა ადგილზე შეკრებილებს. კოალიციის ლიდერი ადგილობრივებს გრძელვადიან და სიმბოლურ პროცენტს ანსესხებსაც დაპირდა და სოფლის მეურნეობის განვითარების კონკრეტული გეგმები გააცნო. ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების კიდევ ერთი ფაქტი: მართველი პარტიის რაიონულ შტაბში მორიგი საიდუმლო შეხვედრა გაიმართა. ხულოს რაიონში გამგებლები, რწმუნებულები, საკრებულოს თავმჯდომარეები და ექიმები გამოჩნდნენ. ნაციონალური მოძრაობის ადგილობრივ ოფისში მისულების სააგენტო ინფო 9 დააფიქსირა, თუმცა არც ერთმა მათგანმა შეხვედრის მიზეზებზე საუბარი არ ისურვა. ნაციონალური მოძრაობის შტაბში ამ საკითხს კი გამოსვლა სოციალური საკითხების გამოელ გზათა წყალმი ტრაქტორი მიდადე უყვარ და ტრაქტორი ფაქტდება ეს შეკრება სად არის ხიკებების განხილვა სად ხდება? არა, მე თვითონ შევიდი პიროვნებასთან და მითხრა და მომცა ტრაქტორი და დღეს მიიღოს ტრაქტორი. ბორჯო, ისიც ხართ აქ შეკრებილები? ზესვების ხი. ეს ჩენულაციონალური მოძრაობის შტაბში შედიხართ ნაწილ-ნაწილ და რა ხდება რაცნებზე არის? მე შევად რო გამოვალთ მერეკეთ. თაკიმაზე იყო შეხვედრები. ჩემი საქმე მქონდა ვიყავი ოფიციალურად. არა, რა, რა შეგზავნები. ჩვენები პირველი კომენტარის გარეშე ერთხელ გითხარით. ჩვენ ჟურნალისტები კომენტარის გარეშე გითხარით. საინტერესოა თაკიმაზე. ამას ისეთ არ გამოხდით. ბატონო, ეს საჯაროსიო. არ არის საჯაროსიო. ოფიციალურად ეს პარტიის ოფისი არ არის, არის შტაბი არ არის. ეს საარჩევნო თქო, აკრძალულია პოლიცია. მოხალახემელოდება მოდიშკული. ფსევდოინფოცხრის გადამღები ჯგუფი ამჯერად საგარეჯოს რაიონში გამოჩნდა. საინფორმაციო სააგენტოს ყალბი ანალოგის წარმომადგენლები ყანდაურის მოსახლეობისა და თინა ხიდაშელის შეხვედრაზე მივიდნენ. ყალბის სააგენტო ჟურნალისტი საკუთარი ინიციატივებითაც გამოვიდა. მან საგარეჯოს მაჟორიტარობის კანდიდატს კუთვნილი ანგარიშიდან მილიონი ლარის მოსახლეობისთვის გადარიცხვა ურჩია. პასუხად კი ხიდაშელმა მის საბანკო ანგარიშზე მილიონის ჩარიცხვის დამადასტურებელი საბუთების წარმოდგენა მოითხოვა. ვითომ იმპოცხრის გოგონამ ჩემი ერთ-ერთი შეხვედრა ესე გაიგო, როცა მე ვამბობდი რომ ერთ წელიწადში ყველა სოფელში გზა იქნება მეთქი. ქალაქმოთინა 2 ოქტომბერს გზას როგორ პირდებითო? ქალაქმოთინა როგორც მოქალაქეს რაღაც მაინტერესებს. ბიზინა ივანიშვილმა თქვენდა თქვენს მეუღლეს მილიონი ჩაგირიცხათ. იცი ზუსტად? ზუსტად ვიცი. გაქვს საფუთები ძგა? ჩაგირიცხათ მილიონი. მოახმარეთ ხალხს, მეგენი არ მიშლება. დაცქარებული ვარ, არ ნერვიულო. მომისმინე. ან იმ საფუთებს მომიტა სადაც ეს დასწრებდა, ან მე და შენ შემდეგ ჯერზე სასამართლოში შევხვდები. წინა საარჩევნო კამპანია პოლიციის თვალთვალის ფონზე სოფელ მატანში ზურაბ ზვიადაურისა და მოსახლეობის შეხვედრას სამართალდამცველი აკონტროლებდა. ჟიგულის მარკის მანქანაში მჯდომი პოლიციელი სააგენტო ინფო 9-მ გადაიღო. პენსიები, ჯანდაცვა, მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა. მატანის მცხოვრებლებმა ახმეტაში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატს საკუთარი პრობლემები გააცნეს და წინა საარჩევნო დაპირებები მოისმინეს. ჩვენ შევქმნით აუცილებლად სამუშაოებს, იმდენ სამუშაოს, რომელიც ჩამოვა ის ხალხი, ვინაც გაქცეულია აქედან, ალბათ რაც რამდენიცხად აქ დარჩენილი მოსახლეობა იმდენია გაქცეული აქედან. მართლა მჯერა ის, რომ ზურაბ ზვიადაური მოვა ჩვენთან, ჩვენი ერის დასახმარებლად, ჩვენი ქართველი, ჩვენი სოფლის დასახმარებლად მოვა.
ოპოზიციაზე ზეწოლას უცხოური მედია კიდევ ერთ სტატიას უძღვნის. ამჯერად ვრცელ პუბლიკაციას Le Monde აქვეყნებს. ავტორს მოჰყავს დაჯარიმებების, დაყადაღებებისა და ჩაშლილი საარჩევნო შეხვედრების ფაქტები და წერს, რომ ოქტომბრის არჩევნებამდე ხელისუფლება ქართული ოცნებისთვის საარსებო წყაროს გადაკეტვას ცდილობს. ფინანსური ბრძოლის ბოლო ეპიზოდად სტატიის ავტორი ბენუა ვიტკინი სასამართლოს 17 აგვისტოს გადაწყვეტილებას მიიჩნევს, როდესაც კოალიციაში შემავალი სუბიექტების საბანკო ანგარიშების გაყინვა დაიწყო. თითქოს არაფერია განსაკუთრებული ქვეყნისთვის, რომელიც მუდმივ საარჩევნო დავებსა და ხალხმრავალ მანიფესტაციებს არის მიჩვეული, თუმცა ის თუ რა მოხდება შემოდგომაზე გაურკვეველია. საქმე ის არის, შეძლებს თუ არა საქართველო პოლიტიკური მოწიფულობის დამტკიცებას. თუ სააკაშვილის 9-წლიანმა მმართველობამ რეგიონში უპრეცედენტო გამჭვირვალობა და ლიბერალიზაცია მოიტანა, მაინც არანაირი გარანტია არ არის, რომ ქართული დემოკრატია ხელისუფლების მშვიდობიანად ცვლილებისთვის საკმარისად მომწიფდა, ნათქვამია Le Monde-ის პუბლიკაციაში. ეს არის ახალი 12-ზე, დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში. მიიღებს თუ არა ქართული ოცნება კიდევ ერთ უარს დღეს ზუგდიდის გამგეობაში კოალიციის მომავალი აქციის გამართვის შესახებ განაცხადი შევიდა. უკვე ცნობილია, რომ დემონსტრაცია ზუგდიდში 9 სექტემბერს არის დაგეგმილი. კონკრეტულად ქალაქის რა ტერიტორიას ითხოვს კოალიციას შეკრებისთვის? ზუგდიდიდან ახლა ჩვენი კორესპონდენტი გურამ როგავა ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში და თემაზე საუბარს განაგრძობს. გურამ, რა წერია კონკრეტულად ქართული ოცნების მიერ შეტანილ განაცხადში? თქვენ ახლა კადრში ხედავთ ზუგდიდის ვარ მოედანს, სადაც ქართული ოცნება 9 სექტემბერს სოლიდარობის აქციის გამართვას გეგმავს. ამის შესახებ განცხადება ზუგდიდის ქართული ოცნების შტაბის ხელმძღვანელმა მერაბ ქვარაიამ ქალაქის გამგეობის შენობაში დატოვა. პასუხი მათ მოთხოვნაზე დაახლოებით 3 სამუშაო დღეში იქნება. როგორც მერაბ ქვარაიამ განაცხადა, ზუგდიდის აქცია იქნება ერთ-ერთი ყველასგან გამორჩეული აქცია, ასევე ეს აქცია იქნება გამორჩეული ხალხმრავლობით და შეიძლება ითქვას, რომ ზუგდიდში ეს მოედანი არის ერთადერთი ადგილი, სადაც შესაძლებელია რამდენიმე ათასი ადამიანი ერთდროულად შეიკრიბოს. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ქართული ოცნების ზუგდიდის შტაბის ხელმძღვანელის მერაბ ქვარაიამის განცხადება, რომელიც მან ზუგდიდის გამგეობის შენობაში განცხადების დათვობის შემდეგ გააკეთა. ჩვენი არჩევანი შეჩერდა ამ მოედანზე, იმ მოსაზრებიდან გამომდინარე, რომ ის გახლავთ ცენტრალური მოედანი, ყველაზე დიდი ტერიტორია ამ შემთხვევაში ამ მოედანზე არის სწორედ განთავსებული და იმ რაოდენობის მხარდამჭერების მოსვლა და შეკრება სწორედ ამ მოედანზეა შესაძლებელი. ჩვენ მაინც ვიმედოვნებთ, რომ ხელისუფლება მიიღებს გადაწყვეტილებას და დაგვრთავს ნებას, ჩავატაროთ ღონისძიებას სწორედ აქ ჩვენ მიერ მითითებულ ადგილას, ზვიად გამსახურდია სახელობის მთავარ მოედანზე. როგორც ქართული ოცნების ზუგდიდის შტაბის ხელმძღვანელი აცხადებს, მას იმედი აქვს, რომ ადგილობრივი მთავრობა ხელოვნურად არ შექმნის ზუგდიდში პრობლემებს, რათა მოხდეს ქართული ოცნებისთვის 9 სექტემბერს ამ ტერიტორიის გამოყოფა. ის საუბრობს, რომ ქართულ ოცნებას აქვს გარკვეული გამოცდილება იმასთან დაკავშირებით, რომ დღემდე ჩატარებულ აქციებს ადგილობრივი მთავრობა სხვადასხვა ქალაქებში ეწინააღმდეგებოდა და სხვადასხვა მეთოდებით ცდილობდა ამ აქციის ადგილის სხვა უფრო ნაკლებად მნიშვნელოვან, ნაკლებად სტრატეგიულ ადგილს გადატანას. თუმცა ჯერჯერობით, მიუხედავად ამ გამოცდილებისა, ზუგდიდის შტაბი არ გეგმავს, რომ ალტერნატიულ ფარზე იფიქროს. მერაბ ქვარაიას ბოლომდე სჯერა, რომ სამ დღეში მათ მოთხოვნაზე პასუხი იქნება დადებითი. ჩვენ რამდენიმე წუთის წინ ტელეფონით დაუკავშირდით ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელს ეკა ჯოლოგუას, რომელმაც ასევე დაგვიდა სურა, რომ 9 სექტემბერს ეს მთავარი მოედანი ზუგდიდში იქნება თავისუფალი, რადგან ადგილობრივი ხელისუფლება 9 სექტემბრისთვის, ისევე როგორც სექტემბრის პირველი რიცხვებისთვის, სხვა რიცხვებისთვის, ამ ადგილას არანაირი და მითუმეტეს ფართომასშტაბიანი ხალხმრავალი ღონისძიების გამართვას არ გეგმავს. ეს განცხადება ჩვენთან სატელეფონო საუბრისას ზუგდიდის გამგეობის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის სპეციალისტმა გააკეთა. მადლობთ. ზუგდიდიდან გურამ როგავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ვინ და რატომ ცდილობდა ბათუმში ვერა ივანიშვილის კონცერტის ჩაშლას? რეპერტუარის შესრულების შემდეგ ვერა მისი გამოსვლის ჩაშლის მცდელობაზე ისაუბრა. მომღერლის განმარტებით იყო ხელი შეშლის კონკრეტული მცდელობები, თუმცა მსურველებს ჩანაფიქრი არ გამოუვიდათ. ჟურნალისტებთან ინტერვიუს დროს ვერა მომდევნო კონცერტებიც დაანონსა. 29 აგვისტოს ვერა ივანიშვილი ოზურგეთში, 31 აგვისტოს კი ბორჯომში იმღერებს. მისთვის არსებობენ, რომ მოგვარდნენ დღესაც, ყველანაირად ცდილობდნენ, რომ ხელი შეეშალათ ჩვენთვის, აღარ ჩამოთვლიათო. ნუ ზოგადად ტურის დასაწყისიდან ყველა ფრთხილს გვისხლიან, მაგრამ ხალხი ისევ სიმართლე არის ჩვენს მხარეს, ხალხს წინ ვერავინ არ გადაუდგება ვერასდროს. და სანდელი მაყურებელს შემდეგ კონცერტზე ოზურგეთში 29-ში, ბორჯომი 31-ში.
ოზურგეთამდე და ბორჯომამდე კი ბერამ კონცერტი ბათუმში გამართა. ეს იყო მომღერლის ტურნეს მეორე გამოსვლა საჩხერის შემდეგ. საღამო ბათუმის ახალ ბულვარში მოეწყო, სადაც ბერა ივანიშვილმა 15 სიმღერა შეასრულა. კონცერტის ორგანიზატორებმა მსმენელს რამდენიმე სიახლეც შესთავაზეს. მაყურებლისთვის სიურპრიზი აღმოჩნდა ამერიკიდან სპეციალურად ამ კონცერტში ჩამოსული მომღერალიც. კრისტან მაილერთმა ბერა ივანიშვილთან ერთად ერთი სიმღერა შეასრულა. კონცერტის ახალწოდებით კვირდები საათნახევარს გაგრძელდა. ძალიან მაგარი გაწყობა. დიდი მადლობა ყველას კიდევ ერთხელ. მაყურებელს პირველ რიგში, ორგანიზატორებს, ქორეოგრაფს, კომპოზიტორ აუცო ბატუაშვილს დიდი მადლობა. აბსოლუტურად ყველა სიმღერა მისია უდიდესი დამსახურება ჩემს კარიერაში. როგორც წინა ეს ბევრად უკეთესი იყო, დარწმუნებული ვარ, ბევრად უფრო ემოციური და ბევრად უფრო ამაზეა ზღვისპირა ქალაქია და ვატყობ იმასაც რომ ნამდვილად ჩვენც ვიხვეწები და უფრო უფრო წავარდები და უფრო უფრო ხიარულები და ძალიან ენერგიულები ხდებით რა. ძალიან როგორც კონცერტი და კარგად ერთობა. მაგარია, მაგარი. ამერიკელი დიპლომატი, რომელიც საქართველოში სირიისა და ეგვიპტის სცენარების გამეორების საფრთხეზე საუბრობს, გაროს გენერალური ასამბლეის ყოფილმა ვიცე-პრეზიდენტმა და საქართველოს მეგობართა ჯგუფის დამფუძნებელმა ექსკლუზიური ინტერვიუ გაზეთ კვირის პალიტრას მისცა. ამერიკელი ხალხი მზად არის მხარი დაუჭიროს საქართველოს ქართველ ხალხს დემოკრატიის დამკვიდრებისთვის ბრძოლაში, თუმცა საქართველოში მიმდინარე მოვლენები დამშვიდების საფუძველს არ იძლევა, აცხადებს რესპონდენტი. როგორც ის ამბობს, იმის ხალხის გათავისუფლება სამსახურებიდან იმის გამო, რომ მათი შვილები ან ისინი თავად გამოხატავენ და ეს სიმპათიას რომელიმე პოლიტიკური ძალის მიმართ მარწმუნებს, რომ თავრობა პოლიტიკურად მოტივირებულ მოქალაქეებს დევნის. ეს მძიმე ფაქტია იმ ხელისუფლებისთვის, რომელიც დემოკრატიული ღირებულებების მიმდევრად აცხადებს თავს. როდესაც ვითარება იქამდე მიდის, რომ შეიძლება სისხლი დაიღოროს, ჩვენი მოვალეობა ჩავერიოთ და გადავარჩინოთ ქვეყანა უბედურებას. თავს მოვალედ მივიჩნევ გავაკეთო ყველაფერი იმისთვის, რომ საქართველოს არ განმეორდეს ეგვიპტე. ყველაფერს გავაკეთებ, რომ ქართულმა ხალხმა აიცილოს თავიდან სისხლის ხურა. საქართველო წინა საარჩევნო სამზადისში ჩაფლულ ქვეყანას არ ფრიტკავს. ისეთი შთაბეჭდილება მექნება, რომ ქვეყანა ახლა ბრძოლის ველია, მთავრობა კი ისე იქცევა, თითქოს არჩევნებისთვის კი არა, ხალხთან ომისთვის ემზადება, ამბობს იუჯინ პურსო გაზეთ კვირის პალიტრისთვის მიცემულ ინტერვიუში. დააკავეს თუ არა კასპის საავადმყოფოს მთავარი ექიმი პოლიტიკური ნიშნით გედი თათრიშვილს რამდენიმე წლის წინანდელი საქმე გაუხსენეს. საუბარია საავადმყოფოს გენერატორის მოპარვის ფაქტზე, თუმცა ადგილობრივები დაკავებას პოლიტიკური მოტივით ხსნიან. ქართული ოცნების კასპის რაიონული შტაბის წევრი ამბობს, რომ ორი დღის წინ თათრიშვილი კოალიციის მაჟორიტარობის კანდიდატის შეხვედრაზე მივიდა და ქართული ოცნების რამდენიმე წარმომადგენელს გაესაუბრა კიდეც. ამ დროისთვის თათრიშვილი უკვე გადაყვანილია წინასწარი დაკავების იზოლატორში. ამჟამად სადიყოფია მამაჩემი არ ვიცით, ვერ დავადგინეთ. გვიმალავენ როგორც კასპის პოლიციაში, ასევე გორის ბორში. მოტივი მე როგორც ამახსნეს, ეს არის ქურდობაში ვდებენ ბრალს, ეგრეთ წოდებულ ტრანსფორმატორის მოპარვაში, რაც აბსოლუტურად სასცილო და აბსურდული არის და რა თქმა უნდა ეს არის პოლიტიკური მოტივი, უკავშირებ ამას, იმიტომ რომ მე თვითონ ვარ ახალგაზრდული ორგანიზაციის ერთ-ერთი წევრი ახალგაზრდულის ქართულ ოცნებაში. ბატონი ბეგი თათრიშვილი ამ ეტაპზე დაკავებულია საქართველოს სისხლსამართლის კოდექსის 157 მუხლის მესამე ნაწილით გათვალისწინებული კვედების ჩადენისათვის. აღნიშნული მუხლი თვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 4-დან 7 წლამდე. ამ ეტაპზე იგი შესაძლებელია გორის წინასწარი მოთავსების იზოლატორში. მასთან ერთად კიდე არის ორი ადამიანი დაკავებული, მაგრამ დაკავების პროცესი მაინც ძალიან საინტერესოა, როცა პოლიციელი ურეკავს ერთ-ერთ ექიმს, ვინმე კორინთელს და ეუბნება, რომ ჩვენ ბეგი უნდა გამოიყვანო, დააპატიმრო და შენ უნდა შეცვალო მორიგეთ. ამ წუთებში ხმაურია გამოცდების ეროვნული ცენტრის შენობასთან უკვე მეოთხე საათია შენობის წინის აბიტურიენტებით განან, რომლებმაც გამოცდების დროს ზღვარი გადალახეს, თუმცა უმაღლეს სასწავლებლებში ვერ მოხვდნენ. აბიტურიენტები და მათი მშობლები გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელთან ითხოვენ შეხვედრას. ჩვენს კორესპონდენტს გვანცა პაპავაძეს ჩავრთავთ ახლა პირდაპირ ეთერში, რომელიც გამოცდების ეროვნულ ცენტრთან იმყოფება. გვანცა, უფრო კონკრეტულად, რა პრეტენზიებით არიან მოსულები აბიტურიენტები? გამოცდების ეროვნული ცენტრის შენობასთან საპროტესტო აქციას ის აბიტურიენტები მართავენ, რომლებიც 2012 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდების
გამოცდების შედეგად უნივერსიტეტებში ვერ ჩაერიცხნენ. ისინი გამოცდების შედეგებს აპროტესტებენ და ამბობენ, რომ უმეტესობა მათგანს ბარიერი გადალახული ჰქონდა, თუმცა ფაკულტეტებზე ჩაირიცხვა მაინც ვერ მოახერხეს. მათი თქმით, მსგავსი ქულები სხვებმა სახელმწიფო დაფინანსებაც კი მიიღეს. უფრო უცვლად, დღევანდელი აქციის შესახებ ჩვენ შეგვიძლია გავესაუბროთ ერთ-ერთი აბიტურიენტის მშობელს, ირმა ფირცხალაიშვილს. ქალბატონო ირმა, უფრო უცვლად თუ შეგიძლიათ გითხრათ, რა საპროტესტებთ და რა მოთხოვნები გაქვთ თუ მიმართეთ აქამდე საპროტესტო აქციამდე გამოცდების ეროვნულ ცენტრს დახმარებისთვის? გამოცდების ეროვნულ ცენტრამდე მივედით, სადაც ცხელხაზე გითხეს, რომ უნდა მივსულყავით GPS მე-6-ე კორპუსში და დაგვაყენებდნენ ყველანაირ ინფორმაციას მოგვაწოდებდნენ. მივედით და გითხრეს, რომ აი პროფესიულები კი არა და დაშვებული ისიც არის, რომ ეს ვაკანსიები არის და ინსტიტუტები მიიღებენ ბავშვებს. იმათ გამიგვაგზავნეს მერე აქეთ, აქ არავინ არაფერზე არ გვცემს პასუხს, ანუ გეუბნებიან, რომ ის უფლო ბავშვები, ვინც ბარიერი ვერ გადალახა, ორ გამოცდას შეაბარებენ, ან იმ ერთ გამოცდას, რომელზეც ბარიერი ვერ გადალახეს და მომავალში სტუდენტები იქნებიან და ჩვენი შვილები, რომელსაც ბარიერი კი არა, იმაზე მეტი ქულები აქვთ, დარჩნენ გარეთ. და ეს რატომ მოხდა, არ ვიცი, და 4 გამოცდა უნდა ჩააბარონ, კიდე მთელი წელი უნდა ვამზადო და ამისი საშუალება არც სტუდენტებს, არც მშობლებს აქვს. დღეს იცი, დღევანდელი მდგომარეობა და თავისთავად ახლა ბავშვები რჩებიან ქუჩაში. თქვენ მოითხოვთ მეორადი ჩარიცხვების აღდგენას? რა თქმა უნდა, მეორადი ჩარიცხვების აღდგენას მოვითხოვ და ეს უნდა მოხდეს კიდე. აი მშობლების მთელი ჯარი წასულია კანცელარიასთან, სიებით, ხელმოწერებით და ყველაფრით. ეს აუცილებლად უნდა მოხდეს. იმიტომ რომ ბავშვები 39, 40, 35, 21 კულიანები ჩაირიცხა და ესენი დარჩნენ გარეთ. ეს არის, არ ვიცი, არარეალურია. ვერ გეტყვით. აი რის მიხედვით იყო ეს ყველაფერი გათვლილი? მე ამას უბრალოდ ვერ ვაზროვნებ, არ ვიცი. ვერ ხვდებ. უღრმესი მადლობა. ამ წუთებისთვის აბიტურიენტები და მათი მშობლები უკვე დაიცნენ კანცელარიის შენობასთან და იქ გამართავენ საპროტესტო აქციებს. მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში კი ისინი უკვე პერმანენტულ აქციებს მიმართავენ. გამოცდების ეროვნული ცენტრიდან გვანცა პაპავაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სასამართლო დღეს იმ ადამიანის საქმეს განიხილავს, რომელიც ლილოში ქლორის გაჟონვის გამო აიყვანეს. შპს კრისტალის დირექტორ ლევან დაუთაშვილის პროცესი საქალაქო სასამართლოში ჩატარდება. უკვე ცნობილი არის ის ბრალდება, რომელსაც უყენებენ ამ ადამიანს. ეს არის დაუდგენელი ნარჩენებისადმი მოპყრობის წესის დარღვევის გამო ადამიანის სიცოცხლის ხელყოფა. ეს არის ბრალდება, რომლითაც შპს კრისტალის ხელმძღვანელს გაასამართლებენ. შეგახსენებთ, რომ ლილოში ქლორმა 3 ივლისს შპს კრისტალის კუთვნილი ავზიდან გაჟონა. ამ შემთხვევის შედეგად დაიღუპა ერთი ახალგაზრდა, 80-მდე ადამიანი კი მოიწამლა. ექსკურსია ნაციონალური მოძრაობის დაფინანსებით ზემო ფონიჭალის 70-მეათე საჯარო სკოლის მასწავლებლები და ბაღის პედაგოგები ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორებთან და ქვე კოორდინატორებთან ერთად ახალციხეში წაიყვანეს და ახლად გახსნილი რაბათის ციხე ანახეს. ქართული ოცნების ზემო ფონიჭალის შტაბის ხელმძღვანელი ამტკიცებს, რომ ექსკურსია მართლმა პარტიამ დააფინანსა, თუმცა ამ ინფორმაციას კატეგორიულად უარყოფენ თავად მასწავლებლები, რომლებიც ამბობენ, რომ ამ ექსკურსიას სკოლის დირექტორი აფინანსებს. საინტერესოა ერთი დეტალი: ერთ-ერთი ქალი, რომელიც თავს ექსკურსიის ორგანიზატორად წარადგენს, თუმცა ახალსა და გვარს არ მიუთითებს, აცხადებს, რომ ექსკურსია მოსახლეობამ და სკოლის მასწავლებლებმა ერთად დაგეგმეს და თანხას თავად გაიღეს. სკოლის დირექტორი ვინ არის? რა ის კაფინასა? მე ვარ ორგანიზატორი და მე მიმყავს. რა პრობლემა რა? არ მიშალობა, არ მინდა და არ გეთყვი ვინ არ ვარ. ყველა დაიგეგმეთ ესაში და მიდივარ. და სად იქნება? პირველად არ ხდება, ყოველთვის მიდის, ყოველთვის მიყავთ, მithumetes არავითარი ერთმანეთს გადალაპარაკება მიდიოდა, რომ არაფერი ფინანსი არ გჭირდებათ, იქ გაჭმევთ, იქ მოგხედავთ, არაფერი პრობლემა არ გაქვთ. არ არიან მარტო პედაგოგები, მინდა გითხრათ, წარმომადგენლები არიან ნაციონალური მოძრაობის, კოორდინატორები, ქვეკოორდინატორები, რომლებიც აქტიურად არიან ჩაბმული საარჩევნო პროცესში. პოლიტიკური დევნის კიდევ ერთი ფაქტი: ქართული ოცნების წევრებს დუშეთის რაიონის სოფელ მჭადისჯვარში სოციალური დახმარება მოუხსნეს. ამ ინფორმაციას მცხეთა მთიანეთის საინფორმაციო ცენტრი ავრცელებს. ცენტრის მონაცემებით, კობა ქარჩაიძისა და ვახტანგ მიღდისელის ოჯახი რამდენიმე თვის წინ გადაამოწმეს კიდეც და დახმარების მოხსნის არანაირი მიზეზი არ არსებობდა. გარდა ამისა, საინფორმაციო ცენტრს მოჰყავს კობა ქარჩაიძის დედის ეფემია ფერხულის კომენტარიც, რომელიც ამბობს, რომ სოფლის რწმუნებულმა მისი შვილი წინასწარ გააფრთხილა, რომ თუ კოალიციაში გაწევრიანდებოდა, მაშინ მის ოჯახს სოციალურ დახმარებას მოუხსნიდნენ. ამ ინფორმაციას კატეგორიულად უარყოფს დუშეთის განყოფილების, დუშეთის გამგეობის წარმომადგენელი. შემოსავალი არაფერი მშობლების პენსია და დახმარება მქონდა, ესეც მომიხსნეს. ქართულ ოცნებაში რო გავწევრიანდი,
მაგიმით, მაგრამ განხეთ მომიხსნეს. მოგიხსნიანო დახმარებასაო. ამან უთხრა ვერ მომიხსნიანო, იმიტომ რომ мама ორივე თვალით უსინათულად ჯგუფის პირველი ჯგუფის ინვალიდია. და რატო უნდა მომიხსნალო ეს უთხრა? და მაინც გააკეთესე ბაბა. ამ წელს უკვე მეორეც შეგვამოწმა. ეხლა სპეციალურად მოვიდა მაგის გულისთვის, რომ კობარო გაწევრიანებული არის ქართულ ოცნებაში. ერთ თვე იქნება რაც ოცნების იმაში შევედი. პარტიაში დახმარება ვა სხვა არაფერი მქონდა, ერთადერთი ეგა მქონდა და სხვა დანარჩენი არსად არ ამუშავებ, ყავს სამი შვილი მეუღლე და ცხოვრობა იმ პატარა ოთახში. ექვსი თვე მსახურებიო, ოცნებასაო და რატო დადიხარო, იმიტომ ყველა უნდა მაინც და მაინც ნაციონალი იყოს. შეგიჩერდებათ ამ თვიდან აღარ მიიღებთო დახმარებას. კარდაბაში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი წინა საარჩევნო საინფორმაციო ხასიათის შეხვედრებს განაგზობს. ამჯერად მამუკა არეშიძე სოფელ ნაგების მოსახლეობა შეხვდა და ადგილობრივების პრობლემებით დაინტერესდა. ერთ-ერთი ყველაზე მწვავე პრობლემა, რომელიც სოფლის მოსახლეობას აწუხებს, ეს არის მიწის ნაკვეთებთან დაკავშირებული პრობლემა. ადგილზე ამბობენ, რომ მიწების დიდი ნაწილი უცხოელებზე არის გასხვისებული. ნაგებში ასევე დგას სასმელი და სარწყავი წყლის, აგრეთვე ტრანსპორტის პრობლემებიც. ამის ყველაზე მეტი პრობლემაა სერიო საქართველოს იყიდება და აი იქ მიცა გაყიდულია ბურები აფრიკელებმა მიიტვისეს. გვეუბნებია ნახლა გაჩერდიტური და გიჭერდო და გაჩერებულია მილიციის შეშით ჩვენი სოფელი. ეს ხალხი არის პატრიოტი თავისი ქვეყნის. და ხო ხედავთ განწყობარი ერთი ძირითადი ნუ იყიდება საქართველოს, ნუ იყიდება ქართული მიწები და ნუ ჩამოყავთ სხვა ინვესტორები, მოგვეც საშუალება ჩვენ თვითონ დავამუშავოთ. შეგვიწყონ ხელი და ჩვენა მიწებს მოვერევით. კლდაში ქრისტიან დემოკრატების მაჟორიტარობის კანდიდატი კი ხელისუფლებას თხოვს ავჭალოში შექმნილი პრობლემით დაინტერესდეს. დასახლებაში წყალი არ მიეწოდებათ. მიზეზი ახალი სარკინიგზო ხაზის მშენებლობა არა, დროსაც მთავარი წყალსადენი მილი დაზიანდა. შექმნილ პრობლემას ინგა გრიგოლია ადგილზე გაეცნო. ადგილობრივები ამბობენ, რომ სარკინიგზო ხაზზე მიმდინარე სამშენებლო სამუშაოების გამო ცენტრალური გზაც დაზიანდა. მილები არის ძალიან ძველი, უხარისხო და ზევიდან გაყავთ რკინიგზის ხაზი. ეს გასკდა ის მილი, რომლითაც ეს ხალხი სასმელ წყალს იღებდა. მთელი ქალაქი იღებსო, აი ახლა მეუბნებიან აქედან. ანუ მე მინდა ხელისუფლებას მოუწოდო. ეს არის ყველაზე მთავარი, რის გამოც აი ამ 4 დღის მერე ისევ აკამოვედი. სასწრაფოდ მოვიდნენ და ამ ხალხს მიაქციონ ყურადღება. კომუნიკაციები არის ყველაფერი ქვეშ. აი ახლა ის ზუსტად ეგ წყლის ცენტრალური ტრუბა ეს გასკდა. მთელი ღამე აი პირველი მოსახლეობა რა ვცხოვრობ. მთელი ღამე არ მეძინა ნერვიულობისაგან, რომ შეიძლება წყალი ამოსულიყო აქ. 2 დღეა ვრეკავდი, თუ 3 დღე წყალკანარში ძლივს მოვიდნენ ეშველათ, რომ რაღაცა გააკეთონ, მაგრამ ჯერჯერობით კიდევ გაჩერებულია. ახალი 12-ე ამი დასრულებულია, მე დროები დაგემშვიდობები. დღის თუ ახალი ამოვიდა, თქვენ ეს უკვე 15-ე შეხვდებით.